წარმოადგინა. წარდგენამ შეიძლება ითქვას განსაკუთრებული სიურპრიზების გარეშე ჩაიარა. კაცოთილი სახეები, უკვე ნაცნობი, მაგრამ ასევე უსახური პერსონები. ასევე უსახურობისთვის განწირული ახალგაზრდები ან საუკეთესო შემთხვევაში თეორიულად რომ ვთქვათ, მომავალი ოპოზიციონერები. მახსოვს, როდესაც 2016 წელს საპარლამენტო არჩევნებზე ქართული ოცნების სიაში ახალგაზრდა ნაკლებად ცნობილი სახეები წარმოადგინეს საზოგადოების ნაწილს, იმედი გაუჩნდა, რომ ახალგაზრდები თანამედროვეები, ლაღები, მებრძოლები და ძლიერები იქნებოდნენ. თუმცა სულ რაღაც 2-3 თვეში პარლამენტში შესვლიდან ქართული ოცნების ახალგაზრდა დეპუტატების დიდმა ნაწილმა რეალობასთან კავშირის დაკარგეს და თანდათანობით იქცნენ ერთგვარ ნეოკომკავშირლებად. ზოგიერთმა მათგანმა კი საბოლოო ჯამში გაცილებაც არჩია და ქართული ოცნება დატოვა. ქართული ოცნება მესამე ვადით აპირებს ძალაუფლად მოვლინებას, თან ისე, რომ სხვა პოლიტიკური სუბიექტები არც კი შემოიყვანოს თანაპასუხისმგებლობისა და თანამმართველობის სივრცეში. რასურს მართველ პარტიას გასაგებია, რასურს მათ ოპონენტებს მნიშვნელოვან ნაწილს ყოველ შემთხვევაში, ესეც გასაგებია, მაგრამ რა გსურს ჩვენ, მოსახლეობას, ამომრჩევლებს? როგორია ამ პროცესში ჩვენი, ამომრჩევლის როლი და პოზიცია? შეიძლება ითქვას, როგორი მოთხოვნილებაც ჩვენს გვაქვს თუ იმ პოლიტიკოსზე, როგორც გასაყიდ პროდუქტზე, ისეც ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას პოლიტიკურ სივრცესა და მედიაში. აქ უამრავი ადამიანი ჩნდება, შესაბამისად ვისაც გამოვარჩევთ ხოლმე საზოგადოება, ის ხდება უფრო აქტუალურიც და მას აქვს მეტი პერსპექტივა. ამიტომ მაინც და მაინც მხოლოდ პოლიტიკოსებს ნუ დავაბრალებთ იმას, რა მოცემულობაც იქნება. ჩვენს არჩევანსაც დავაბრალოთ ვისზე და როგორ გვაქვს ყურადღება მიქცეული. საკმაოდ ხშირად საინტერესო სახეებს გვერდსაც კი აულით ამომრჩევლები და გაცვეთილ სახეებს ვამყოფებთ ყურადღების ცენტრში. თავად ამომრჩეველი ვის უყურებს? ამომრჩეველს ვინა ინტერესებს? ესეც არანაკლებად მნიშვნელოვანი საკითხია. ამომრჩეველი მუდმივად ითხოვს ეგრეთ წოდებულ მესამე ძალას. ამომრჩეველთა უმრავლესობას კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტებთან მიმართებაში პოზიციების და დაზუსტება და გადაწყვეტილების მიღება უჭირს. შესაბამისად პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა იჩემებს მესამე ძალის სიმბოლოს, მაგრამ ჩანს, რომ ამომრჩეველი ასე არ ფიქრობს. ვერ ხედავს მათში იმას, რაც ალტერნატიულ, ასე ვთქვათ, მესამე ძალის შინაარსს მისცემს. მაგრამ არის კი ამომრჩეველი დღეს მზად მესამე ძალის, როგორც ასეთისათვის. საქმეც იმაშია, რომ მესამე ძალის შექმნის მაპროვოცირებელი, გადაუწყვეტელი ამომრჩეველი კი არ უნდა იყოს, რაც ყველაზე მეტია სამომრჩეველო სივრცეში, არამედ თავისთავში გადაწყვეტილი ამომრჩეველი, რომელმაც იცის და გაცნობიერებული აქვს, როგორი უნდა იყოს მესამე ძალა. თუმცა ისიც მნიშვნელოვანია, ვისაც დასუსტებული აქვს გარკვეული კრიტერიუმები თავისთავში, თუ რას ითხოვს ალტერნატიული ძალისგან, როგორია ასეთი ამომრჩევლის მოთხოვნილებათა სივრცე და რამდენად შეიძლება ჩაჯდეს ის ცოცხალი, რეალური პოლიტიკური სუბიექტის შინაარსში. პირადად მე ზოგჯერ მგონია, რომ ამომრჩევლის მოთხოვნილებები და შეხედულებები თუ რას უსწრებს დღეს პოლიტიკოსისაგან, ცოცხალ და რეალურ პოლიტიკოში არც კი ჯდება, იმდენად იდეალისტურია ჩვენი დამოკიდებულება. ამით კი ცხადია, კვლავ სარგებლობენ უკვე გაცვეთილი, მაგრამ ძლიერი და გამოცდილი პოლიტიკური პარტიები. ჩვენ თითქოს კვლავ გვინდა ერთგვარი სუპერმენი, რომელიც უნდა იყოს ლამაზი ადამიანი და არამიწიერი არსება, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. ჩვენ მოქალაქეებმა, როგორც ამომრჩევლებმა, ვიცით რა გვჭირდება, მაგრამ რა უნდა მოვითხოვოთ რეალური პოლიტიკოსისაგან და როგორ უნდა მართოთ პოლიტიკოსები, როგორც საზოგადოებრივად მოთხოვნილებითი ლიდერები, ეს ჩვენ საკმარისად არ ვიცით. ამიტომაც ხდებით მოქალაქეები დაუცველებით და ადვილად მანიპულირებადით ამა თუ იმ პოლიტიკური სუბიექტისგან. ჩვენს ცნობიერებაზე ზეგავლენა კი იმის პირდაპირ პროპორციულია, რაც მეტი რესურსი აქვს ამა თუ იმ პოლიტიკურ სუბიექტს. სანამ ამომრჩეველში არ გაჩნდება პირველ რიგში ნება, შემდეგ კი საკუთარ თავში დარწმუნება და ძალის შეგრძნება, რომ რაიმე შეცვლის უნარი შესწევს და აქვს ძალა ამის მართვისათვის. ამოცემულობით ხდებით 2020 წლის არჩევნებსაც, რომელსაც არაერთი უწოდებს გადამწყვეტს, თუმცა ბევრისთვის ის პროგნოზირებადიცაა. როგორი იქნება 2020 წლის პარლამენტი, რას ფიქრობენ ქართული ოცნების სიასა და კანდიდატებზე? ამის შესახებ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ. ქართული ოცნების სია, ოპოზიციის შეფასებები და გეგმები. ჩემი სტუმრები იქნებიან გირჩის ლიდერი ზურა ჯაფარიძე, ნუგზარ წიკლაური ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი ლევან კობერიძე, პარლამენტის დეპუტატი ლელოს წევრი. ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში კი რა ხდება პანკისის სათემო რადიოს წინააღმდეგ. ამ თემაზე ჩემი სტუმრები იქნებიან გელამ თევლიშვილი, პანკისის სათემო რადიოს ხელმძღვანელი და ნათია კუპრაშვილი, აღმოსავლეთ პარტნიორობისა და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის თავმჯდომარე. მე კი წარმოგიდგენთ ჩემ პირველ სტუმარს, ზურა ჯაფარიძეს, გერჩის ლიდერ. ზურა, მოგესალმები, დიდი მადლობა. იხილე ალბათ ქართული ოცნების სიის ოცეული. მე ვცდილობ ამ ოცეულის ნახვის შემდეგ ერთგვარად იუმორით არ დავიწყო გადაცემა, იმიტომ რომ მინდა რომ სერიოზულად ვისაუბროთ, მაგრამ რამდენად შესაძლებელია, როდესაც ნახეთ სახეები, რომლებიც მაგალითად ქართული ოცნების ამომრჩეველსაც არ მოსწონდა არასოდეს, მათ შორის პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე და კიდევ არა ერთი. სხვათაშორის არც ისე მოგძალებული აღმოჩნდა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, საკუთარი თავის წარდგენისას ყველაზე ეფექტურად წარმოადგინა. აი დამაკლდა სათავე. კიდე რომ კიდე შემიძლია გავაგზავნა რა თავი თავის დაეხარა მაინც სიმბოლურად არის რაღაც ჟესტები, ესეც არისო. როგორი შტაბეშტილები გაგიჩნდა? ჯერ სერიოზულად აღიქვით, რა მაინტერესებს?
არა ცხადია. ამ აქციას სინამდვილეში მართლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ კი არიან რაღაცა ახალსახეებს რო ეძახიან, მაგრამ არიან ხალდამიანები, რომლებიც რავი, ცოტახანში გადაიქცევიან, რავი, დინარაძე, მათიკაშვილი, კილაძე, ოხანაშვილებად, ანუ ესე უყურებ. გასაგებია ხარ რაღაც ახალი სახეები არიან, მაგრამ მათი ფუნქცია არის ის, რომ შემდეგ პარლამენტში იქცენ, აი ამ ხალხად კომკავშირებს ეძახი მე ქართული ოცნების, ვინც ახლა ამჟამინდე პარლამენტში მოვა. ხომ ეს ახსენე შესაძლო სიტყვაში. კი, კი, არ მართლა ეგრეა. ესენი საერთოდ ახლა ამჟამინდე კომკავშირები უკვე იქნებიან ალბათ 20-ის მიღმა, ანუ კი დღეს არ ჩანდნენ იქ სცენაზე არ გამოჩენილი, ანუ რაღაცნაირად ცოტა უკან პლანზე გადაწიეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ყველა ესენი სიაში იქნებიან, ანუ სიამდეში ხო, რაღაცნაირ ამ კასტას ზრდის ივანიშვილი, ამ ახალგაზრდა კომკავშირლების და ხო, რა ვიცი, პოლიტიკოსი არც ერთი არ არის, მათ შორის ბევრი საერთოდ უცნობია, წარმოდგენა არ აქვს ვინ არიან. არასწორი პოლიტიკოსები არ არიან, არანაირი საკუთარი პოლიტიკური კაპიტალი მათ არ გააჩნიათ. და ყველანაირად ცდილობს ივანიშვილი, რომ სისტემა ისეთი კონდეს და ისეთი შეინარჩუნოს, სადაც არავის არ ექნება საკუთარი დამოკიდებული პოლიტიკური კაპიტალი, ანუ რეალურად პოლიტიკოსები არ ეყოლება და ეყოლება უბრალოდ დავალებების შემსრულებლები. ხო, ამიტომ ეს ხალხიც არ ვიცი რამდენად იაზრებენ. ამ იხოთ იმისა რომ რაღაცა ძალიან ვრცელი რეგალიები და ტიტულები ჩამოთვალა თითოეულ მათგანზე კობახიძემ, რამდენად გააზრებული აქვს ეს რა გზას დაადგენ, არ ვიცი, მას ამდენში მაგ გზას დაადგენ, რომ საბოლოო ჯამში ყველა მათგანი იქცევა, რა ვიცი, სოპოკილაძეებად და მათიკაშვილებად. ეს ხომ არ არის ზუსტად ამოცანა ივანიშვილის? კი, იქ არის რაღაც ერთი მომენტი, რომ აი ახალგაზრდა სახეები რაღაცა გენდერული კვოტას, თქვა რაღაცა შეთანხმდა პარლამენტი რაღაც მომენტში დაცულია იქს, ასე ვთქვათ, რაღაცა აპელირება აი მომავალთაობაზე, მაგრამ მე იმიტომ ვთქვი პირადად, მე 2016 წელს ეს ჟესტი ქართული ოცნების მომეწონა მაშინ, რომ რაღაც ახალი სახეები, რაღაც ნათელი, ბევრი მათგანი მაშინ არასამთავრობო სექტორში სხვადასხვა კომუნიკაციებში, ასე ვთქვათ, ისეთი ავტორიტეტული იყო, მაგრამ ყველა სამწუხარო ძალიან შეიძლება ითქვას გაბანკროტდა, ისე რომ პოლიტიკური კაპიტალი არ შექმნა, ისე უცნაურად გაბანკროტდა. კი და მათა დიდმანაცემა დატოვა კიდევაც ოცნება პროპორციულზე გადაგდების შემდეგ. გამოვიდნენ კიდევაც ოცნებიდან, ანუ რაღაცნაირად ეგ იყო ბოლო წვეთი, მაგრამ ხო, ანუ თვითონ სისტემა აქ ისე მოწყობილი, რომელიც არაძლევს საშუალებას არავის რომ იქცეს პოლიტიკურ ფიგურად და პირიქით თუ ვინმე გამოავლინა მაგისი რაღაცა პატარა ნიშანწყალი მაინც რომ შეიძლება დამოუკიდებელი პოლიტიკური თამაში ითამაშოს ვინმე, მაგის საშუალებას არავის არაძლევს. შეიძლება მაგის მცდელობა ქონდა კვირიკაშვილს ალბათ ნაწილობრივ და მაგის გამოც შეიძლება იყო ერთ-ერთი მიზეზი, შეიძლება ეგეც იყო, რის გამოც აღარ არის. თუ აღმასრულებელი იყო, აქ ლაპარაკია დეპუტატებზე, რომლებიც იდეაში ხალხის მანდატს იღებენ, აღმასრულებელს კიდევ რაღაც სხვა ფორმატით ირჩევდნენ მართალი ეგრეთ წოდებული ხალხის განწარმოებები, მაგრამ მაინც და ზურა, რა პერსპექტივა აქვს ახლა აი ეს ოცეული, როგორ შეიძლება პოზიციონირდეს ამორჩეულის ცნობიერებაში? ხარდაჭერის მიღების რა სახსრები გააჩნიათ თუ საერთო ჯამში ისევ რესურსების იმედი რჩება მხოლოდ? მე მგონი რომ აგ ხალხს რაღაც დაებს დაატრენინგებენ, ახლა რაღაც message box-ებს ასწავლიან და message box-ებსაც ისე ვეძახი ხა, message box-ს არ იქნება, იქნება სადეგძელები იქნება, რომლებსაც ისინი მოყვებიან მორიგი რაღაცა დაპირებების მაგვარი, რომლითაც რაღაცებს ისე ვეტყვიან ხალხს, რომ რაღაცა ეს რაღაც ერთად რაღაცა კეთილდღეობისკენ და ნათელი მომავლისკენ და რაღაც მსგავსი, თუმცა ცხადია ეგ ყველაფერი იქნება რაღაცა შირმა და მთავარი აქცენტი არჩევნებში ხმების მობილიზების თავს არის, იქნება გადატანილი ფინანსურ რესურსზე, რაც ყოველთვის იყო, იქნება გადატანილი ადმინისტრაციულ რესურსზე, ეგრეთ წოდებულზე. ეს არის ეს არიან ადამიანები, რომლებიც არიან ბიუჯეტზე ჩამოკიდებული, აქ არის როგორც საჯარო მოხელეები, ეს არის სიპებში და აიპებში დასაქმებული ხალხი, ეს არის ეგრეთ წოდებული კულტურის მოღვაწეები, ეს არის ეგრეთ წოდებული სპორტის მოღვაწეები, ანუ საქართველოს ბიუჯეტი ხო სინამდვილეში მეტწილად პოლიტიკური ფულია და არის გათვლილი სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მობმაზე. ანუ ეგ იქნება ცალკე, იქნება, რა ვიცი, საპატრიარქოს მხარდაჭერა, რომელიც როგორც ჩანს უკვე აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პოლიტიკური ჯგუფების დადიან საპატრიარქოში მუხმოდრეკილი სამთლებით ხელში, მგონია რომ მაინც ამათ ყავთ. ამათ აქვს ძირითადი მხარდაჭერა, ამიტომ ცალკეული ეპისკოპოსები შეიძლება არ ყოფილიყვნენ ისეთი სიტუაციაში, იმიტომ რომ მაგის ბალანსის დადგენა ცოტა ძნელია. მაინც ყასი ვერტიკალია იქ, ვიღაცები შეიძლება ცალკეული ეპისკოპოსი განსხვავებული აზრი ქონდეს, მაგრამ მაინც ამის ბალანსს ფილობენ ხოლმე ყოველ შემთხვევაში. კი, მაგრამ მეტწილად მაინც იქით ლაგდებიან, სადაც ზემოდან მოდის ბრძანება. ეგეთი სისტემა არის ეგ საბოლოო ჯამში მოყოლებული საბჭოთა კავშირიდან,
ისეთი სპეცსამსახურებთან მათ შორის ჩახუტებული და ანუ ეგ არის და კიდე არის თალკი კრიმინალური სამყარო, ეგეთებული ქუჩის დალაგება, სადაც ასევე, რავი, დალაგებულად. ანუ ეს არის რაზეც თავარი აქცენტი ექნება ივანიშვილს და ამიტომ დანარჩენი წინა არჩევნებზეც კი ძალიან ახლა ჩანდა, რომ რაღაცა კონკრეტულ დაპირებებს და რაღაცებს შინაარსიც არ აქვს. რა, სადღეგრძელები არის საკმარისი, რომ რაღაცა ჩვენი საქართველოს გარდა. ამ კრიგამო ჩება პარტიები. მე რასაც ვუყურებ, ბევრ პარტიას ახლა ასე თქვა შეიძლება დეტალიზაციისგან თავი შევიკავოთ. ექსპერტებსაც კი ამის ისხიბლავს, რომ უბრალოდ კეთილი სურვილები გააჩნიათ ხოლმე პარტიას, მაგრამ ინსტრუმენტები საიდან ვაღწევთ? ახლა მე შემეძლე ძალიან მარტივად დავждდეთ აგერ ოთახში. პოლიტიკოსს შენ არ გულისხმობ შენს გარეშე, დავждდეთ და ასეთი ბრჭყალებში პროგრამა შესანიშნავი დავწეროთ, იმდენი კეთილი სურვილი გამოვხატოთ და ვთქვათ, რომ აი ჩვენ ამას მივაღწევთ, იმას მივაღწევთ. ამ მხრივ საპირწონე ზოგჯერ ხელისუფლების მხარეს უფრო არის ხოლმე, თუ კი რამე გააჩნია რაღაცა მიღწეული, იმის ამით უფრო მოიწონებს ხოლმე თავს. არა, ვერ ვიტყოდი მაინც ეგ. წინა საარჩევნო პერიოდში როგორც წესი ნაკლებად არის ხოლმე, თორე ზოგადად კი რაღაცა რიცხვებზე ლაპარაკი და რა გავაკეთეთ, როგორ გავაკეთეთ, ეგ ისწავლეს და მათ შორის რაღაცა ბიუჯეტზე ლაპარაკი ისწავლეს და რაღაც რიცხვებს ხანდახან იძახიან ხოლმე. თუმცა წინა საარჩევნო პერიოდში მაინც ძირითადად სადაგზელობია ხოლმე. თუმცა იმაში გეთანხმები, რომ აქეთა ფლანგზეც, ოპოზიციურ ფლანგზეც მეტწილად არის ხოლმე ან საერთოდ ქშინარსიდან დაცრის სადაგზელოებია და სადაც უბრალოდ ლაპარაკი არის იმაზე, რაღაცა კარგი ქვეყანა გვინდა და განვითარებული ქვეყანა გვინდა და დეტალიზაციის მაქსიმუმი არის ხოლმე, რომ თქვან, რომ რაღაცა მაგალითად რაღაცა დამოუკიდებელი სასამართლო გვინდა და დეპოლიტიზირებული პროკურატურა გვინდა და ამის შიგნით ვარაფერი არ არის, მე რეკომენდ რაღაც ჩადიხარ, ან არის ხოლმე ისეთი რაღაცეები, რაღაცა ეხლა მას შორის არის რამდენიმე პარტია აკეთებს მაგას, რომ რაღაცა ბანკის პროცენტებს გავანახევრებთ, რაღაცა იმებს ვალებს გავისტუმრებთ, ამას ვიზავთ, რაც თვითონ დეტალებში ჩასული არის, მაგრამ სულ არ რეალისტური რაღაცეები არის. თუმცა ოპოზიციურ ფლანგზეც არის, ყოველთვის ჩვენ ვიყავით ამის ინიციატორი და მეტნაკლებ წარმატებით მივდივართ წინ კონკრეტული მართლმსაჯულო დისკუსია რაღაცა ტიპის რეფორმებზე, რაზეც შეიძლება შევთანხმდეთ ოპოზიციური ფლანგი, რომ ოცნების დამარცხების შემდეგ როგორ გვინდა ეს ქვეყანა შევცვალოთ და იქ არის მართლმსაჯულების ნაწილში რაღაც კომპონენტები, არის ეკონომიკაზე, არის განათლებაზე, ნუ ჯერჯერობით ბევრი პუნქტები არ არის, იმიტომ რომ ბევრი პუნქტებზე ვერ ვთანხმდებით და როგორც ჩვენ შეუძლებელია შეთანხმება, მაგრამ არის რაღაცა პუნქტები, რაზეც შევთანხმდით, მათ შორის არის რამდენიღაც პუნქტები, რომელზეც მე ძალიან მომწონს, არის რაღაცა პუნქტები, სადაც კომპრომისული ვერსიები გამოვიდა და უფრო ისეთი ზოგადი ჩანაწერები გამოვიდა, იმიტომ რომ უფრო დეტალურ რაღაცებზე ვეღარ შევთანხმდით. თუმცა მე მაგალითად ამას ცოტა სკეპტიკურად უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ კონკურენტები თანხმდები თემაზე, ოპოზიციური პარტიები თავის მხრივ ერთმანეთს კონკურენტები ხართ, თანხმდებით იმაზე, რას გააკეთებდით? ანუ ამ შემთხვევაში თუ თანაფარდადაც რომ მოხვიდეთ, რაც შეუძლებელია, ხო, თეორიულადაც კი. არჩევნების შემდეგ თქვენ ხო კვლავ კონკურენტებად იქცევით და ჩვენ შემთხვევაში მაგალითად რაღაცა პოლიტიკური კონკურენცია და რაღაცა სახელმწიფოებრიობა ან რაღაცა სახელმწიფოებრიობის მიზნები პოლიტიკურ სუბიექტებს ნაკლებად აქვთ ხოლმე გაცნობიერებული, ანუ მაშინვე დაიწყება იმისი ბრძოლა, რაზედაც შეთანხმდი მაგალითად შენ და სხვა ოპოზიციონერები, რომ რაღაცა წარმატება შენ არ ქონდეს ან სხვას და ერთმანეთის მიმართ ეს პროცესი წავა. აი ამიტომ ეს ყველაფერი სამომჩევლისთვის თვალში ნაცრის შეხება. კი, არა, ეგ მაგის ამ პროცესში მაგის გაცნობიერები თავართ, რომ ეგ რაღაცები შევამ მოხდეს, მაგრამ მიუხედავად მაგისა, ერთი რო სუფთა პრაგმატულად ეხლა გონია, რომ ეს სწორი პროცესი არის, იმიტომ რომ ამორჩევლეს მართლა აინტერესებს რა იქნება არჩევნებში ოპოზიციის გამარჯვების შემდეგ და ოპოზიციაში ხედავს, რომ ოპოზიცია არის ძალიან ჭრელი და მათ შორის ბევრ საკითხებზე ვერ თანხდება და მინიმუმ აინტერესებს ამ ხალხს შეუძლია თორა დასტომათ რაღაცაზე შეთანხმება, იმიტომ რომ საუბარი იმაზე, რომ გავიმარჯვებთ, ნიშნავს იმას, რომ ერთპარტიული გამარჯვება ვერ იქნება, ნებისმიერ შემთხვევაში თუ ოპოზიციამ გამოიმარჯვა, იქნება კოალიციური მთავრობა და არჩევნებს აინტერესებს ამ ოპოზიციურ ფლანგზე არსებობს თორა საერთოდ მაგის უნარი ამ ხალხში, რომლებიც წლების განმავლობაში ერთმანეთს დედისგინებით არიან დაკავებული და ზოგი სანიქი იყო, ხანაქი იყო და ჭრელი ამბავი არის ძალიან. არსებობს თორე ეგ უნარი, რომ რაღაცაზე დაჟინდნენ, რაღაცაზე შეთანხმდნენ და ამიტომ სუფთა პრაგმატულად გონია, რომ ეგ მნიშვნელოვანია, რომ ამორჩეველი დაინახოს, რომ რაღაცეზე შეთანხმება შეგვიძლია. მაგრამ ამას ამორჩეველი მიიღებს, რატო გაკეთებდი, იცი? რიტორიკა, რაც მოდის, რომ აი ჩვენ შევთანხმდით ადამიანები, განსხვავებულები, ერთმანეთს მოძურლეები და პრაქტიკა, როგორ ის იყო, თქვათ, რაც თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობა კოალიცია არა, მაგრამ ალიანსის სახით მოვიდა, სადაც შერეული იყო ქართული ოცნება ამის სახით მოვიდა. ანუ ერთმანეთთან დაახლოებული სუბიექტები როგორ შორდებიან ერთმანეთს, როგორ ცდილობს დომინანტი ძალას მისგან განთავისუფლებას, ეს გვაქვს ჩვენ რეალობაში მიღებული. და ახლა ჩვენ ვიღებთ ამ მომრჩევლები
ძალიან ზედმეტად ჭრელი ამორფული ოპოზიციური ნაწილისგან ისიც, ესეც ხო არ არის მთლიანი ოპოზიცია შეთანხმდება, ხო? რომ ერთმანეთის მოძულეები ახლა რაღაცაზე თანხმდებით. აი ამ ჩემელს როგორ ვაჯერებთ იმაში, რომ ეს ასე იქნება? არა, მაგის გარანტი არ არსებობს. ერთადერთი და მათ შორის ის რისკები, რომელზეც მანამდე მკითხე, ის რისკები ძალიან რეალურია, რომ შესაძლოა არჩევნები დამთავრდება, კონკრეტული შედეგები დაიდება. გამომდინარე იქიდან, რანაირი კომპოზიცია იქნება ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში, რანაირი კომპოზიცია იქნება თვითონ ოპოზიციურ ფლანგის შიგნით, ვის რამდენი ადგილი იქნება და შემდეგ. ძალიან ბევრი სხვადასხვა მოტივები ჩაირთება და შეიძლება საერთოდ არავის აღარ ახსოვდეს ეს. ეგეთი რისკიც არსებობს რა და ისე ძალიან ბუნებრივია, რომ პოლიტიკურმა ძალებმა, პოლიტიკურ ლიდერებმა ცადონ სულ უფრო მეტი ძალაუფლების საკუთარ ხელში კონცენტრირება და თავისკენ ვიღაცების გადახაჩვა. რაც ლოგიკურია და პოლიტიკა შეგეთრებაც ხდება. მაგისგან 100%-იანი დაზღვევა არ არსებობს, მაგისგან ერთადერთი დაზღვევა არის ის, რომ დავარწმუნოთ ამორჩეველი, რომ ამის შესაძლებლობას არ მივცემთ არავის. რა ვიცი, თუნდაც გირჩი. აუ, მაგის შანსი ხო მსხვილ მოთამაშეებს აქვს, ხო? ანუ გირჩს ხა მაგის არც სურვილი აქვს და არც შანსი შემდეგ პარლამენტში რომ ეხა გირჩმა ერთპარტიული მართლობა შეძლოს. მაგრამ თუ ვიღაცას ექნება მაგისკენ ცდელობები, იქნება, რა ვიცი, ძლიერი პარტიები, დიდი პარტიები, ხო? კი, ანუ საერთო ჯამში შეხედე რაღაც ხელისუფლება საუკეთესო შემთხვევაში დომინანტი, მაგრამ არა უმრავლესობის სახით. აჰა. ნუ, მათ შორის რისკი არის, რომ თუ ხელისუფლებამ წააგო ვიღაცეები გადმოვიდნენ ახეთ აპლანზე. აქეთ გადმოვლენ, ეგეც ან თემატურად, რასაც თავის დროზე თქვენ გირჩი არ ეწინამდებოდა ხოლმე თემატურ თანამშრომლობას. ანუ საერთო ჯამში ახლაც ანუ ჩვენ რაღაცა კითხები რაზე შეთანხმებული ვართ ახლა ოპოზიციურ ფლანგზე და იმას თუ კიდე იქიდან ვიღაცები ხარს დაუჭერენ, იმათი გასვლის შანსი კიდე უფრო გაიზრდება. ხო, ანუ ხელისუფლებასთანაც გირჩი ითანამშრომლებს 2020 წლის პარლამენტში, თუ კი თემატურად შეთანხმდება. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ვფიქრობთ ოპოზიცია იქნება, ეხან დღემდე ოპოზიცია იქნება ხელისუფლებაში და გვინდა რომ ეს საკითხები გავიტანოთ და ამ პროცესში თუ ოცნებიდან რაღაცა ხალხი თემატურად წამოვა და რაღაც საკითხებს ხარს დაუჭერენ, რავი, ხოლოდ ნახოთ მივესალმებ. ხო, აი ახლა შეიძლება ვიყო ჩვენ დაცულები მისაგან, რომ ამ შემთხვევაში ასეთი ოპოზიციური სუბიექტები ლამაზად რომ თქვათ, ეს არის თემატური შეთანხმება, ლამაზად ჟღერს, მაგრამ საერთო ჯამში ახლა ის რომ დავიყვანოთ რეალობამდე, რაც პოლიტიკურ წრეებში ხდება ხოლმე, ვაჭრობამდე არ დავიდეს ეს პროცესი და როგორც წესი ასეთი ვაჭრობა ამომრჩევლის მოქალაქის წინამდე გახოლმე ჯამში მიმართული. კი, ოღონ მანდ ერთადერთი გარანტია რაც შევილია მე დავდო და გიშმა დადო ის რომ გირჩი არ იქნება ეგეთ ვაჭრობაში ჩართო და ჩვენ მხოლოდ ნახოთ თემატური თანამშრომლობა გვაინტერესებს და ბოლო ჯამში თუ რამეს ვაჩვენებთ ჩვენ ახლა ამოვჩვენებს ვაჩვენებთ რომ ამ ოპოზიციურ ფლანგზე ერთადერთი პოლიტიკური ძალა ვართ რომელიც ამხანს ელაპარაკება რაღაცა თემებზე რეფორმებზე შინაარსზე და ნაკლებად ვიყავით ჩართული მაგალითად რაღაცა მაჟორიტარულ ოლქებზე ვაჭრობაზე ან ნაკლებად ვიყავით მათ შორის ჩართული აი თუნდაც იგივე საარჩევნო სისტემაზე მოლაპარაკებული მიდიოდა რაღაც ინფორმაციის დონეზე ვიგებდით რა ხდებოდა და რაღაცა საერთო განწყობა რაც იყო არასოდეს იმის წინამდე არ წავსულოთ იმიტომ რომ ნაკლებად გვაღელვებდა ეგ რაღაცები ჩვენაც გვაღელვებს არის ის რომ კონკრეტული საკითხების გადაჭრაგვინა მართლა ანუ ჩვენ შევილა პასუხისგებლო მაგ შემთხვევაში ხოლმე ახალ საკუთარ თავზე ავიღოთ მე შემიძლია ზოგადი სურათი აღწერო რა სიტუაცია არის ოპოზიციურ ფლანგზე შემიძლია თქვა რომ ჩვენ არ ვიქნებით ერთადერთი და იქნებიან იქ პარტიები რომლებიც ასევე ნუ ცალკეული პოლიტიკური ლიდერები მაინც შევათ ხიძე ჩამოსათვლელი მაგრამ მაინც ვინც რაღაცა ტიპის პრინციპულ პოზიციებს დაიჭერს მაქს ხაფთხის თავიდან ასარ იდება რომ რომელ პარტიებს ხედა პრინციპულ პოზიციების არ მინდა დასახელება, იმიტომ რომ არავის არ მინდა, ეხლა ამ წუთში მოლაპარაკების პროცესში ვართ მათთან და არ მინდა არავის რაღაცა ვაწყენინო მირჩევნია თანამშრომლობის რეჟიმში დავრჩე. მაგრამ მესმის რა რისკებიც არის და ეგ რისკებზე საუბრობ, ეგ რისკები რეალურია. უბრალოდ ამ პროცესში არა ვართ ბრმად შესული და მართლა ილუზიებით არ ვიკვებებით, გვაცნობი როგორ ხო ეგ რისკები არსებობს. კიდე ბევრი სხვა რისკებიც წარმოგვიდგენია ამ შესაძლო სცენარებზე როცა ფიქრობთ ხოლმე, ანუ მაგედან დაზღვევა არის, რა ვიცი, ჩვენო დავრჩეთ ისევე პრინციპულად როგორებიც აქამდე ვიყავით. თუმცა აქ არის აი ერთი რისკი, რაც მე მაქვს ხოლმე გირჩთან მიმართებაში, რომ მართაც ყოველს ღიად ვამბობ, საკმაოდ მნიშვნელოვანი სიმპათიები გამაჩნია, არის ის, რომ ანუ პოლიტიკოსი ამ ნაკნეს ინოვაციურ მენეჯმენტს პოლიტიკაში, ანუ ისეთ პროდუქტს გქმნის, რაც მომთხოვნი, რაზეც მოთხოვნილება არ არის, მაგრამ რაზეც ის გააჩენს მოთხოვნილებას, ხო? ან წმინდა სამომხმარებლო გარემოში უნდა ხდებოდეს და რასაც ამორჩეველი ითხოვს, ის შეთავაზოს. პოპულისტი იყოს. სხვა სიტყვებით ვთქვით. სულ დონეზე პოპულისტი, კარგ დონეზე ადეკვატური ამორჩეველის მოთხოვნის. და ამ შემთხვევაში ამორჩეველი ქმნის პოლიტიკოსს, კარგია თუ ცუდია იმის მიხედვით. მაგრამ აი გირჩები ამ ნაწილში არიან საკმარისად უნარიანები, რომ ის ინოვაცია გაატარონ, იმიტომ რომ სამხმარებლო მოთხოვნილებებში არ ჯდება. არა, პირველი რიგი თემებია, რომელზედაც თქვენ წინამდე ბევრად მეტი პირობა არსებობს. ან პირველში ვჯდებით ჩვენ, ანუ ჩვენ ვცდილობთ განსხვავებით სხვა პარტიებისგან ნაკლებად აუყვეთ პოლიტიკურ დაკვეთებს, რომლებიც მოდის საზოგადოებაზე, იმიტომ რომ უცბერად გჯერა და ხედავთ, რომ პოლიტიკური დაკვეთების დიდი ნაწილი, რომელიც მოდის არსებული საზოგადოებიდან, არის არასწორი. ანუ თავად დაკვეთა, რასაც ახლა უცნება თამაშობს, მაგათაც არის ისო დაკვეთა მოდის ზრუნველ თავრობაზე,
დიდი ნაწილი მოსახლეობისგან უნდათ ახალი პატრონი, ბატონი, მომვლელი, რომელიც უფრო კარგად გამოკვებავს, ვიდრე დღევანდელი პატრონი კვებავს და ჩვენ პრინციპულად მაგ იდეის წინააღმდეგ ვიდრე. ამ იდეაში ხო არა რისკი იმის არის, თავის დროზე სააკაშვილიცაც ჰქონდა მომენტები, როცა ფიქრობდა, რომ ამომრჩეველი სწორად არ ფიქრობდა და ის ქმნიდა ცდილობდა ამომრჩეველი შექმნას, ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა ეგ მომენტი სულ, რომ ამომრჩეველი შეექმნა, ამომრჩეველი კი არა, პოლიტიკური კასტა შეექმნა, ექსპერტები შეექმნა, მედია შეექმნა და ასე შემდეგ და აი ძალაუფლება გერჩი ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ხო ჩვენ განსხვავებით ისე ვაფრო ძალაუფლება არ გიყვაზა სინამდვილეში ხელისუფლებაში მოსვლა იმისთვის გინდა ძალაუფლება რაჩება დავშალოთ და რაჩება ქვედა დონეზე ჩავიტანოთ და რაჩება ცოტა დავტოვოთ ზოგადად სახელმწიფოს ხელში უფლებები ამიტომ გირჩი მახვილის აშიში არ არის პირიქით მაგრამ ჩვენ ზუსტად ვჯდებით იმ იმაში რაც პირველად აღწერე რომ ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ამორჩეველი თვითონ გავზადოთ ანუ ჩვენ გვყავს ამორჩეველი რომელსაც რაღაცებს ჩვენი საქმიანობის დიდი პროცენტი და ალბათ რა ვიცი 80% მოდის საგანმანათლებლო საქმიანობაზე და არაპოლიტიკურ საქმიანობაზე ალბათ 20% იქნება ჩვენი მართლა პოლიტიკური საქმიანობა რაც არის და ჩვენი არის ის რომ აუცილებელი ნაწილია საქმიანობა. კი, ანუ ჩვენ მართლა ჩვენ ამორჩეველს ვზდით არა იმ გაგებით, რომ რაღაცა აღზდაზე კი არ არის საუბარი, უბრალოდ რაოდენობა ვზდით იმითი, რომ ცდილობთ რაჩება ბევრ ადამიანს გავაგებინოთ, რომ ჩვენი ხედვა არის სწორი. ანუ ის, რომ რაღაცა დაკვეთა შეიძლება მოდიოდეს იმაზე, რომ რაღაცა მე არ ვიცი, სამუშაო ადგილები გვინდა და მე პოლიტიკური პარტიები უბრალოდ მესიჯების დონეზე უნებოდა, რომ რაღაცა ჩვენ შეხვით 100,000 სამუშაო ადგილს და რაღაცა. ჩვენ ერთ რაღაცებს არ ვაკეთებთ, ჩვენ უხსნით, როგორი იქნება ზოგადად სამუშაო ადგილები და ამიტომ რა რეფორმები არის გასატარებელი და იმ რეფორმებზე ლაპარაკობ და არა იმაზე, რომ ზოგადად რაღაცა სამუშაო ადგილებს შევქმნით. და აი ეს ცოტა უფრო ნელი პროცესია. იმიტომ რომ ეგ მაგრამ გაცნობიერებულად გვაქვს ეგ ზარჩეული, მაგრამ სამაგეროთ ვინც ამ ხედვებს ერთხელ დაიჯერებს, მერე თუ საწინამდებოში ვიღაცა მარ დაარწმუნა, იმისი ჯერა და ჯერა და ჯერა. მაგრამ შეხედე დინამიკა როგორია ჩვენ აი სოციოლოგიაში ხარცევს პერიოდის და თქვათ აი ამ დაჯერების, ნდობის მიღების, მაჩვენებლის, ზრდადობის ტემპი. აი ეს გვაქვს მაგალითად გირჩმა ბევრად უფრო ეფექტურად პირველ პერიოდში შექმნა თავისი გულშემატკივრების ასე თქვარი ბაზა, მაგრამ ტემპი რამდენიმე წელიწადში ეფექტურად არ გასწორდა. არ ვიცი, ნახოთ. ბერკეტებისთვის არ არის საკმარისი. აი ნახოთ ამარჩენებზე რა შედეგი იქნება. ჩვენ გვაქვს, ანუ შემოწმებული გვაქვს ერთხელ საპრეზიდენტო არჩევნებზე 2.24% ავიღეთ და ნახოთ ახლა ამარჩენებზე რა იქნება. ხო, მე მგონია რომ ან მე უბრალოდ შემილია ჩემ კოლეგებს არ ვატარებ თვითონ, იმიტომ რომ მაგის რესურსი არასოდეს არ ქონია და სიმართლე გარდა განსაკუთრებული ინტერესი არ ქონია იმდენი კოლეგები ჭარდება რომ რა ვიცი ყველაფერს უყურებთ ხოლმე, მაგრამ რასაც ხედავ ცალსახად არის ის, რომ თავიდან ჩვენ თუ დაგქონდა ახალგაზრდობაში და ცალსახად ეგრე იყო რომ ხოლმე ნახოთ ძირითადად ახალგაზრდები გვისმენდნენ საკუთარ smartphone-ებში და ძირითადად მოჭიდება მან თქონდა ეხლა ბოლო პერიოდშიაცაც უყურებ ამ ზრდამ ზდას რაღაც მეორე ვექტორის დაემატა ამ ახალგაზრდებში ისე ვიზდებით თუმცა თვითონ ეს ახალგაზრდები რაღაცნაირად ჩვენი ბუნებრივი აქტივისტები ხდებიან და მიდიან და მეორე რაღაცა მეგობრებს აჯერებენ და სოფშობლებს აჯერებენ და ბებიაბა ვებს აჯერებენ და ანუ ასმენინებენ ჩვენ რაღაცეებს და მათ შორის თუ რამე ანგრევს ახლა ზედა ასაკობრივ ჯგუფში გიჟზე სტერეოტიპს რომ ჩვენ რაღაცა ნარკომანები, დეზერტირები, ბარიგები და ყველა პიდარასტები არა ვართ რაღაც ეგეთი წარმოდგენა რაც არის რაც ძალიან გვაფერხებს არის ის რომ ახლა ეს ადამიანები თავის გარშემო სოციუმში რაღაცა გიჟში რაღაც ვიდეოებს ასმენინებენ ეკონომიკაზე და ბულზე და ამაზე და იმაზე და ანახებენ რომ სინამდვილეში საერთოდ სხვა იმიჯი გვაქვს სინამდვილეში სხვა ხალხი რაღაც ესეთი წონაც შეიქმნას ვიდრე მხოლოდ ეპატაჟი რაც აქამდე ხშირად იყო ხოლმე. ბევრი ეტაპი გავიარეთ, ანუ ეპატაჟი ეხაც არ გვაკლია, იმიტომ რომ ჩვენთვის, ანუ თუ ბევრი ფინანსური რესურსი არა გაქვს, ჩვენ ბევრი სხვადასხვა გზები ვცადეთ, როგორ შეიძლება ჩვენი გზავნილები მიგვეტანა ადამიანებამდე. ნუ ყველაზე წარმატებული გზა არის ის, რომ აკეთებ რაღაცა სიგიჟეს და ხარ ყურადღების ცენტრში ცოტა ხანი და გაქვს ფანჯარა, როცა შეიძლება რაღა ახსნა, რა გააკეთე ეს. და ეგ არის მათ შორის საგამათრო მუშაობა. ეგ მუშაობს ყველაზე კარგად და მაგას უარს უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მაგის ალტერნატივა არის ისაცაც სხვა პარტიებისაც ფული აქვს, მაგათაც ეხა ერთ-ერთი ძალიან გამორჩევა, რომ რაღაცა მესიჯები მომამზადო და მე ყველგან თვალებში გათხარო რადიოში, ტელევიზორში, ინტერნეტში ყველგან. მაგის ესე ჩვენ არ ქონია. ამიტომ მაგ სტრატეგიაზე ისედაც ბუნებრივად უარს ვერ ვიტყვით, მაგრამ ზრდის თვალსაზრისით ეს სასახად შეიმჩნევა, იმიტომ რომ Facebook-ზეც კი ბევრად მეტი სხვა ასაკობრივი ჯგუფებიდან ადამიანები არიან უკვე, რომლებიც საკუთართავს აიდენტიფიცირებენ გირჩის ხარდაჭერა და მათ შორის ჩვენთან კომუნიკაციაში შემოდიან და თავის ისტორიასაც გვიყვებიან, როგორ მოვიდნენ, რა წარმოდგენები ჰქონდათ, როგორ მოვიდნენ. გირჩმა ხო მართლა
საკმაოდ რთული გზა გაიარა, რომ შეიძლება დავიწყე ჯერ კიდე სახელის დარქმევი და რო გიჩი დავირქვით, მაშინ უკვე არასერიოზად დაგვიწყეს ყურება, მაგრამ ამ სახელის გიჩის დარქმევა მოგვიტანა ის, რომ თერმა ქვეყანამ გაიგო, რომ ვიღაცა გიჟები არიან, რომელთაც პარტიას გიჩი დაარქვეს, ანუ ბლარი არ დაგვიხარჯე, ისე გაგვეზარდა და ცნობადობა ქვეყნის მასშტაბით. მაგის არა დიდი ხანი ჩვენ ეგრე გვიყურებდნენ, რომ ესენი რაღაცა კლოუნების ჯგუფია, რაღაცა კომედი კლუბია, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც სერიოზულ რაღაცებს აკეთებდნენ, მაინც ეს რაღაცა ის მოყვებოდა, რომ სუ იყო თავიდან განცდა, რომ ესენი ხა ცოტა ხანი ითამაშებენ და გაქრებიან, კაცო 300 პარტია რეგისტრირებული, მაგრამ ვიღა დარჩა. მაგრამ რაღაც მომენტის მერე გააცნობიერეს, რომ ასად არ ვხრებით და ვრჩებით პოლიტიკურ სცენაზე და არახოლოდ ვრჩებით, არამედ რაღაც კონკრეტულ რაღაცებს ვაკეთებთ. მე მართლა კონკრეტული შედეგები დავდეთ, მათ შორის პარლამენტის მიღმა, რაც ძალიან თვალსაჩინო იყო. შეიძლება ეთანხმებოდე, არ ეთანხმებოდე, იმას ასე შედეგებს დავდეთ, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც შედეგები დავდეთ და ამის მერე ბევრად უფრო სერიოზულად დაიწყეს ყურება და ეხლა უკვე დღეს საერთოდ სხვა რეალობა არის, როცა ძალიან რეალურია შანსი, რომ გირჩი გახდეს საპარლამენტო ფრაქცია, საპარლამენტო პარტია. ნუ ფრაქცია თუ გავაკეთეთ, ხო საერთოდ ფანტასტიკური მიღწევა იქნება გირჩისთვის და ამან ცხადია ბუნებრივად შეგვიძინა ის სერიოზულობა, რომ ვიღაცებმა უფრო დაგვიწყეს მოსმენა, რომ კაცო ვინ არიან, მე მეგონა რომ გიჟები იყვნენ, თამაშობდნენ, ერთობოდნენ, კლოუნები იყვნენ და პარლამენტში შედიან ეხლა რა და მოსმენა რომ დაიწყეს, ნახედავე რომ სულაც არ ვარ გიჟები. და სერიოზულ თემებზე ლაპარაკობთ, თან ყველაზე კარგად ლაპარაკობთ და ის ინტერნეტ ყველაზე კარგად ლაპარაკობთ, დებატებში არ გვიჟდება არავინ. საერთოდ ბოლო რამდენიმე წელია და ეს მოქმედებს რა. საბოლოო ჯამში ჩვენი იარაღი მაინც ლაპარაკია და თუ თავარე მოგვისმინონ თორე, თუ მოგვისმინეს რავი, ყველას რა. გუნდავლესობას გავაგებინე. ლაპარაკთან ერთად როგორც თქვენ სიტყვას აკმეანი. დიდი მადლობა ზურა ჩვენ არჩევნებამდე და მას შემდეგ წმედია მოგვეცემა საშუალება. კი, სიამოვნებით და წარმატებული ეთერებს გისურვებთ. თემაზე ვისაუბროთ და ზურა ჯაფარიძე იყო ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა ზურას. მე კი მანამდე შეგახსენებთ, რომ პოლიტიკურ გაერთიანება ქართულმა ოცნებამ საარჩევნო სიის პირველი ოცეული წარმოადგინა.